მოგესალმებით. Მე ვარ ზვიად კერესელიძე და PSP-ს რუბრიკაში იზრუნე ჯანმრთელობაზე ვისაუბრებთ არტერიული ჰიპერტენზიის შესახებ. Arterial hipertensiya zdastruli mosakhleobis mesamets aghenishneba. Akedan titkmis 50%s ara aks amis shesakheb informatsia, an ara aks gatsnobierebuli ra daavodebastan aks sak. Amis mizezi is aris rom arterial hipertensiya sheileba art satsukhebdes adamians da igi sruliat usimptomotats mimdinareobdes. Ris gamots patsienti tulis rom mas raime gansakutrebuli moula da mqurnaloba ar sjirdeba. Kargad aris snobili rom arterial hipertensiya tu mas ar vaktsebt quradghebas და არ უკურნალობთ, შეიძლება გახდეს სერიოზული გართულებების მიზეზი, როგორებიც არის მიოკარდიუმის ინფარქტი, თავის ტვინის ინსულტი, თირკმლის უკმარისობა და იგი შეიძლება სიკვდილის მიზეზიც კი გახდეს. მისი უსიმპტომო ფორმის გამო მას ხშირად მუნჯ სიკვდილსაც ეძახიან. Артериული ჰიპერტენზიის ხელშემწყობი ფაქტორები არის ჭარბი წონა, უმოძრაო ცხოვრების წესი, თამბაქოს მოხმარება, სტრესი, არასწორი კვება, ალკოჰოლის ჭარბი მოხმარება. მნიშვნელოვანია დროულად ვიზრუნოთ ჯანსაღი ცხოვრების წესის დაცვაზე, რათა არ დაგვემართოს არტერიული ჰიპერტენზია. ამისთვის საჭიროა ყველა ზემოთ მოყვანილი რისკ ფაქტორების მოგვარება და მოდიფიცირება. ანუ ვიცხოვროთ ფიზიკურად აქტიური ცხოვრების წესით, ვაკონტროლოთ ჩვენი წონა, აგრძელოთ თამბაქო და ალკოჰოლის ხშირი გამოყენება. ასევე ვიზრუნოთ ჯანსაღი კვების რაციონს. რაც შეეხება რჩევებს, რადგან არტერიული ჰიპერტენზია ძირითადად ვლინდება ზრდასრულებში, დასაკის მატებასთან ერთად მისი გამოვლენა მატულობს, დროულად უნდა ვიზრუნოთ ჩვენი და ჩვენი მშობლების ასევე ხანში შესული ასაკის ნათესავების არტერიული წნევის პერიოდულ შემოწმებას. უნდა ვიცოდეთ, რომ ბინაზე გაზომული არტერიული წნევა მეტი 140-90-ზე მოითხოვს ექიმის ჩართულობას. ყველაზე დიდი გამოწვევა არის არტერიული წნევის ხშირად სწორად გაზომვა და ასევე გაზომვის წინ ადეკვატურად მომზადება, რათა თავიდან ავიცილოთ ეგრეთ წოდებული ცრუმაღალი არტერიული წნევა. ამისთვის მნიშვნელოვანია არტერიული წნევის გაზომვამდე მოვნახოთ მყუდრო და წყნარი ადგილი, დაჯდეთ მინიმუმ 5-10 წუთის მანძილზე, განიმუხტოთ ემოციური და ფიზიკური აქტიურობისგან და ისე გაიზომოთ არტერიული წნევა. არტერიული წნევის უფრო ზუსტი მაჩვენებლის მიღებისთვის სასურველია 3-4 დღის მანძილზე არტერიული წნევა გავიზომოთ დღის პირველ და დღის მეორე ნახევარში, რაც ექიმს უფრო ზუსტ ინფორმაციას აძლევს თქვენი არტერიული წნევის ციფრების შესახებ. Im შემთხვევაში თუ წნევის მედიკამენტი გაქვთ დანიშნული, თვითნებურად ექიმის შეუთანხმებლად მისი დოზის კორექცია ან მედიკამენტის მოხსნა არ უნდა განახორციელოთ. Იმედი მაქვს, ჩვენი რეკომენდაციები დაგეხმარებათ სულ მცირე თავიდან აიცილოთ არტერიული ჰიპერტენზია. Მადლობა გიხდით ყურადღებისათვის, გისურვებთ ჯანმრთელობას.